გაჭრილი იყოს თქვენი მობრძანება ჩემს თამაშში. ყველა კარი და ფანჯარა დაკეტილია. ამ ღილაკებიდან მხოლოდ სამი გახსნით გასასვლელს. მაშინ ეს თქვენ გააკეთეთ? გვითხარით ერთი მიზეზი თუ რატომ არ გაგვიღებთ ეხლავე. რადგან თუ ამ ღილაკს დავაჯერთ, ჩემი ჯამბაზების გუნდი ომით დააყრის თქვენს სახლს. ცუდია, როგორც ჩანს მოგვიწევს ამ გამოწვევაში მონაწილეობის მიღება. სამი ღილაკი ხსნის გასასვლელს და დანარჩენი ღილაკები, დანარჩენ ღილაკებში იმალება ბონუსები და სასჯელები. თამაში დაიწყო. კარგი, მაშინ ამ ღილაკს დავაჯერ. კვერცხის გატეხვის გარეშე ჟონგლიორობა უნდა სცადო. არ ვაპირებ არანაირ გამოწვევას, უბრალოდ ღილაკებს დავაჭერ, სანამ გასასვლელს არ ვიპოვი. თუ არ დაასრულებთ გამოწვევას, დაისჯებით. მოდი, მოდი, ეი, სად მიყავარ, მიშველეთ? მიშველეთ. მიდი, გამოდი. დამეხმარეთ. ეს რა არის? მე ვიცი, თუ ამ ჩაფხუტს არასწორ დროს მოიხსნი, თავი აფეთქდება. მართალია? არა, სანამ შემდეგ ღილაკს დააჭერთ, ესე მომიწევს ჯდომა. მაგრამ თავის აფეთქების იდეა მომწონს. ჩავიძერ.